Georgia, Brigade General Vladimir Chachibaia. გამარჯობა ბატონებო! ქალბატონებო და ბატონებო, გენერალური სამსახური, ქართველი სამხედრო მოსამსახურე იმყოფება ავღანეთში. საქართველო განუხრელად მიიწევს ნატოში გაწევრიანებისკენ. სწავლება Agile Spirit აუცილებლად შეუწყობს ხელს რეგიონალურ მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენი სტუმართმოყვარეობისთვის. სურს იცოდეთ, რომ ჩვენ to be here in Vzani with you today, to which 2nd Marine Divisions, such as 6th Marine Regiment. საზღვაო ქვეითების სტანდარტების შესაბამისად და თანამშრომლობთ მრავალ მნიშვნელოვან საკითხზე. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი წვრთნები, რომელიც ხაზს უსვამს თუ რაოდენ მტკიცეა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის მიმდინარე თანამშრომლობა სამხედრო სფეროში, რომლის მთავარ მიზანს წარმოადგენს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებას და საქართველოს შეიარაღებული ძალების თავსებადობის ამაღლებას ნატოს ძალებთან. სწავლების ამოცანა არის ამბოხის საწინააღმდეგო ოპერაციებში მონაწილეობის მიღება და ემსახურება ერთი მიზანს მივაღწიოთ სრულ თავსებადობას ამერიკელების და ქართული სამხედროების ურთიერთქმედების კუთხით. ძალიან კარგია წვრთნების ჩატარება ქართულ პარტნიორებთან ერთად, განსაკუთრებით აისაფის მისიის ფარგლებში. მნიშვნელოვანია, რომ ამ წვრთნებს ერთად გავდივართ და ერთობლივი ძალისხმევით მოქმედებთ. Where we need to go.